საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. თორთლაზე ნიცოცავს კლდეზე და თავისთვის ამბობს: რამ სიმაღლეა კაცო ეს კლდე, ეს სოხერი ამაზე როდის ავალო და უცებ შემოესმევა ხმა. კლდეზე კი არა, ჩადიძის თორე მეგუტუნება და გავსკვი სიცილითო. ესა მაღალი კაცი ეუბნება რა. მაღალი მიდის ექიმთან და ეუბნება: ექიმო, ექიმო, პატარა რეიტინგი მაქვს და რამე მიშველეო. აბა მაჩვენეო. ხოდა მაგალიც აჩვენებს და ხედავს რომ 17% აქვს რეიტინგი. ექიმი ეტყვის ორი კვირა რუსთავი ორი და იმედი მიიღე დილდივაობით, ხო? ორი კვირის მერე მაღალი ისევ მიდის ექიმთან. ექიმი ეკითხება: "ახლა როგორ ხარ? გაგეზარდა რეიტინგიო?" "კი, ექიმო, მაგრამ იმხელა რეიტინგი გამეხდა რომ ჯო ბაიდენსაც შეეშინდაო." სალამ, შეგდობისა თქვენს ტელეკუთებში ყოველდღიური განაცემა, ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე განაცემის სამყარო ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. გაქცეულ ბადრი ბიწაძეს გირაოს სახით 100,000 ლარის გადახდა დაეკისრა. მაგრამ სად არის ბადრი? კაცი არ ჩანს და გირაოს როგორ გადაიხდის კაცი? სასამართლომ ბადრი ბიწაძეს გირაო შეოფარდა. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს მთავარი პროკურატურის ვებგვერდზე გამოქვეყნდა. 2011 წლის 31 მაისს საქართველოს პროკურატურამ შუამდგომლობით მიმართა თბილისის საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის კოდექსის 353 მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებულ დანაშაულში ბრალდებულ ბადრი ბიწაძის მიმართ აღკვეთი ღონისძიების სახით გირაოს 100,000 ლარის გამოყენების შესახებ. 2011 წლის 1 ივნისს სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა, აღნიშნულია საგამოძიებო უწყების მიერ გავრცელებული განცხადებაში. არა, სასწაულ მობიერებას იჩენს ჩემი სამართალდამცავი სისტემა ბატონი ბადრის მიმართ. კაცი გამოცხადებულია ვერა გადამტრიალებლად და 100,000 სანაცვლო თავისუფლებას პირდებია. მაგრამ ეტყობა, ეგ იცით, ის არის განრიდების სისტემა, ხო? აი ხომ გახსოვთ, რამდენიმე დღის წინ ჩემმა მთავრობამ რო თქვა, მსუბუქ დანაშაულზე ხალხს აღარ ჩავსვან ციხეში და სხვა ხერხებით დავეხმარებით გამოსწორებაშიო, ხო და ისა წაიყვანენ ახლა ამ შემსდარ კაცს და განარიდებენ თავისი რევოლუციური საძმაკაცოსგან. ციხის ნაცვლად დასვამენ და დროშის ტარებს გაათლევინებენ. მაინც არაჩვეულებრივად გამოსდეს ამ კაცს საქმიანობა, ხო? ისე კაცი რომ დროშის ტარით გამოვა მთავრობის ჩამოსაგდებად, ის მართლა არ უნდა ჩასვა ციხეში. არა. ის უნდა წაიყვანო 1-2 წელი ფსიქიკა შერყეულთა დაწესებულებაში და იქ უნდა მოასვენო. მაგრამ არა, არ ჯერა ჩვენ ბადრის რომ უბრალო განრიდებას უპირებენ. არ ჯერა. ეგ რომ ჯეროდეს, ახლა ხომ არ ადგებოდა რა თვითონ ხომ არ განერიდებოდა ამ საამურ მომავალს? ნახა ეტყობა თავის მეგობრებს როგორ მიესიენ ჩვენი სამართალდამცავები რუსთაველის გამზირზე და განრიდების ჰუმანური ოპერაციის განხორციელებისას თუ თავპირი დაალეწეს, ხო? ეგ არის რა. ე ბადრი ჭკვიანია. უკვე 20 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოს რუსული მარწუხებისგან თავი დაიხსნა. თუმცა ძველი საბჭოთა გადმონაშთები თავისუფლების მოყარე ერს აქამდე გბორკავდა და გასაკანს არ გვაწევდა. ახლა კი ჩვენმა კანონმდებლებმა და პროგრესულად მოაზროვნე ადამიანებმა აღხსნეს ეს ბორკილები. კანონით აგრძელული საბჭოთა სიმბოლიკა თავისუფლების ქარტის მიღების შემდეგ საქართველოსში ყველა ნიშანს, რომელიც წითელ ისტორიას გაგახსენებთ, ყველა შენობიდან ჩამოხსნიან. აჰა, ქართლო ერო და ბერო, დადგა ნანატრი დღე. უკვე გავთავისუფლეთ იმ ბნელი ბორკილებისგან, რომელიც გასაკანს არ გვაძლევდა და სრული სიბნელისა და უმეცნებისკენ მიგვაქანებდა. ქართულ დემოკრატიას ჯადო მოეხსნა. დიახ, ზუსტად რომ ჯადო არის და მეტი არაფერი. თურმე ჩემი მაღალი სტუდენტობის პერიოდში ერთ მჩხიბავთან ყოფილა მისული. თავისი მომავალი აინტერესებდა და იმ მჩხიბავს უთქვამს: საქართველოში რაც კი რუსეთთან ასოცირდება, მოიშორე თავიდანო და ყველაფერი კარგად იქნებაო. ხო და სამშობლოში დაბრუნებული თერგდალეული, ისა კი არა და მისისიბდალეული ჩემი მაღალი მაშინვე შეუდგა ჯადოს მოხსნას. პირველ რიგში მე რუსეთე ჭაღარა ჩამოაშორა ხელისუფლებას, ჩაუდგა ქვეყანას სათავეში და სულ დემოკრატიის ელექსირი გვაბკურა და გვაბკურა. ხო და დრო და დრო მაინც ახლა იჩენდნენ თავს რუსეთის მოტრფიალები, მაგრამ ჩემი მაღალი თავისი მჩხიბავის მეშვეობით და დემოკრატიული იერის მქონე ხელკეტებით ახერხებდა რუსული ჯადოსგან თავის დაღწევას. ახლა კი საბჭოთა სიმბოლიკაც მოვიშორეთ და ჯადოც აგვეხსნა. ჩვენი დემოკრატია ახლა სრული სვლით გავითარდება. თუმცა მაინც საინტერესოა რა შეფასებას აძლევენ აღნიშნულ მოვლენებს პოლიტიკოსები. როცა ჩვენ საუბრობთ და როცა ოპონენტები გვეუბნებიან, რომ ეს არის ისტორიის ნაწილი, ეს არის ტყუილი. ეს ჩვენი ისტორია არ არის, ეს არის თავსმოხვეული ისტორია და ოკუპაციის, საქართველოს ოკუპაციის პერიოდში ძალით დადგმული სიმბოლოებია. აჰა,
აი ამ ჩემი მაგალისმიერ ნაპყურები დემოკრატიული ელექსირის შედეგიც. აკრძალეს თუ არა საბჭოთა სიმბოლოები, მაშინვე აეხსნა ჯადო ამ პოლიტიკოსს და თამამი განცხადებაც გააკეთა. თუმცა მაინტერესებს ბატონოგია, ეგ ისტორია ჩვენი თუ არ არის, აბა ვისია? ჩვენ ხო ვიყავით მისი შემადგენელი ნაწილი. თუ ასეა საქმე, არც ოსმალეთის, არც მონღოლეთის, არც სპარსეთის და ბიზანტიის ისტორიაც არ უნდა განვიხილოთ საქართველოს ისტორიის ქვაკუთხეში, ხო? ვინაიდან მათაც ისევე ვყავდით დაპყრობილი როგორც რუსეთს. ახლა თუ ისტორიაზე მიდგა საქმე, გამოდის რომ საქართველოს ისტორია არ ქონია ბოლო 20 წლის გამოკლებით, რა თქმა უნდა. ჩვენმა სამაყო მთავრობამ ახალი პროექტის პრეზენტაცია მოაწყო, რომელიც ერთი შეხედვით პირდაპირ ხალხსია მორგებული, მაგრამ მე ამჯერადაც არ დავჯერდები თვალის ერთ შევლებას და ამ ამბავშიც ჩავყობ ჩემს ცხვირს. ჩვენ ვიწყებთ ახალ პროექტს, ეს არის განედება სულწრომობრივთათვის, რაც ხალსახად არის წინ გადადგმული ნაბიჯი იმ კუთხით, რომ სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემის გარეშე თუ ადამიანი ინანიებს მის მიერ ჩადენილ ქმედებას, ნაკლებად ძიმე დანაშაულს, ჩვენ მას ვაძლევთ გამოსორების საშუალებას, რომ ჩვენ თავიდან ავირიდოთ ასე ვთქვათ კრიმინალიზაცია საზოგადოების და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არის პრევენციისკენ გადადგმული ნაბიჯი. აჰა. აი რო გეუბნებოდით ციხეებში მართლა აღარ არის ადგილები, მაგრამ ვისა დარდინუ გაქვთ ჩვენი გონიერი ხელისუფლება, რამეს აუცილებლად მოიფიქრებს მეთქი. ო. ესე იგი, ამიერიდან ქართველი ადამიანი დანაშაულს რომ ჩაიდენს, დანაშაულის ადგილზე მისულ სამართალ დამცველებს საბრალო თვალებით შეხედავენ და ეტყვიან რომ დედა ეს რა მომივიდა, ძალიან ნანობ ჩადენს და იქნება ამ ერთხელ გამიშვათ. ჩვენი სამართალ დამცველებით თავიანთ კოხტა სალამს აუღებენ, გაუღიმებენ და გაუშვებენ. მაგრამ ერთ კი ჩაიბურტყუნებენ, რას გვიშვება ეს თავრობაგაც. ციხეები გადააფსეს, ხალხს აღარ გვაჭერინებენ, მაგრამ მდგიურ გეგმას მაინც კაპიკს არაკლებენო. ჩემი აზრით, ამ ახალი პროექტის მეტი თვალსაჩინოებისთვის უკვე მომზადებული ხართ რამდენიმე 1000 კაცური კაცი, რომლებიც სულ მალე სახალხოდ განაცხადებენ, კი მართალია, იმ ღამით ცოტა ზედმეტი მართლა მოგვივიდა მშვიდობიანი ისა მომიტინგეების ბაყაბუყიო, ხო? ძალიან წუხართ იმ ღამის მერე, ესე იგი ღამებს ვათენებს ნერვიულობაში და რა ვქნათ არ ვიცით. მოსამართლეც ეტყვის, რაც მთავარია ხომ განიცდით და მაგაზე მეტი რა გაუნაკრა და ქათქვე, კაი ხალხო. ეს სახე ჩამოტირალი ბიჭებს ეტყვენ აბა, აბაო და ასე მშვიდა და ერთობ სახარბიელო ვითარებაში მოხდება იმ რამდენიმე 1000 ქართველი ვაშკაცის პასუხისგებაში მიცემა, რომლებაც თავისუფლების 20 წლის თავი პირველებმა და ძალზე ორიგინალურად მოგვილოცეს. რა კარგი რაღაცების თქმა მინდა ახლა. ზოგ-ზოგი ერთების მისამართი და გასაგონად, მაგრამ არ არის ხა ჯელეს კანონი, ძალას შესული და მაინც თავს შევიკავე. არა უშავს. ადრე თუ გვიან ხომ შეიტანთ და მერე განახებთ ერთი ბოდიშის მოხდის სანაცვლოდ ჩაწერილ პირმყრალ გადაცემას. მაგრამ და ისევ ასე, ცენზურის ჩარჩოებში ვიპირფორიაკე. ახლა აბების ეთერში რეკლამიცინის მიღების დრო. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. თუ თქვენ განიცდით ფარული ნიშნების და მისტიური სიმბოლოების გავლენას და ამის გამო თავს შებოჭილად გრძნობთ, საქართველოს პარლამენტი გირჩევთ დღეში ორჯერ მიიღოთ თავისუფლების ქარტია. მიიღეთ აღნიშნული ქარტია და გაეცანით იმ მეთოდების ჩამონათვალს, რომელთა მეშვეობითაც შეგიძლიათ თავი დააღწიოთ უარყოფით აურას. თავისუფლების ქარტია. ეს გვიშველი სვითომ. ლექსი თქმული რუსთავი ორის დაბადების დღეზე ქართველი ერის მიერ. ტრამალ და ტრამალ გამოგვეკიდნენ, ვირთხეს ხელკეტი შიპებიანი, ცხეთას გვიმტრიეს ფერდების ძვლები, გამზირზეც მოხვდა ბარაქიანი, შენ კი ამ ამბის გასაშუქებლად ორი სიტყვა თქვი ცენზურიანი. არა უშავს, თვითონაც დაილეწება დაბადებულა ვინც კი რუპორად. ძალიან სამწუხარო ინფორმაცია. მობილური ტელეფონი სიცოცხლისთვის სახიფათოა. დედას ფიცავარ მე თუ გაშინებდეთ, მეცნიერები ამბობენ ასე. ხო. მობილური ტელეფონის ხშირმა გამოყენებამ შესაძლოა თავის ტვინის სიმსივნე გამოიწვიოს, ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაცია ამ დასკვნას ჩატარებული კვლევების საფუძველზე აქვეყნებს. საუბარია ელექტრომაგნიტურ გამოსხივებაზე, რომელიც კარცინოგენულია და დაავადების რისკს მნიშვნელოვნად ზრდის. ეს იმ შემთხვევაში თუ აპარატი თავთან ახლოს არის. გასაგებია რომ მობილური ტელეფონი თავის ტვინის სიმსივნეს აჩენს, მაგრამ თანამედროვე სამყაროში ხა სხვანაირად როგორ შევძლოთ არსებობა? ა? მაგრამ მეცნიერები იმასაც ამტკიცებენ რომ მობილური ტელეფონი განსაკუთრებით საშიში ხდება მაშინ, როდესაც უსმენ და არ ლაპარაკობ, ხო, თურმე. ამ დროს გამოსხივებასთან ერთად მოლაპარაკე ადამიანის ბგერებიც გესმის და ეს ბგერებიც თავის ტვინის ქერქს აზიანებ. აუ. წარმოგიდგენიათ ხა ჩვენი შინაგან საქმეთა მინისტრი რა დღეში იქნება? დღეში 3 მილიონ კაცს და ნინო ბურჯანაძეს რომ მოუსმენ, ხო, გაგისკნა თავი. მაგარი გამძლე კი გამოდგეს ჩვენი შინაგან საქმეთა მინისტრი. ვანო, ახლა მე მოგცემ რჩევას როგორ უნდა დაიზღიო თავი დასხივებისგან.
როდესაც მოსმენა მოგინდება, დაუძახე ნუგზარ ციკლავს. დაასვის კამზე და მოასმენინე ყველაფერი, რაც შენ გულს გაუხარდება, მაგრამ ეხლა ხო, მაგას ისეთი თავი აქვს, რომ ნებისმიერ გამოსხივებას გაუძლებს. მაგრამ ერთი პრობლემა არის, ხო, თუ გინდა რომ ნუგზარ ციკლავმა ნაყოფიერად მოუსმინოს ლაპარაკს, ერთ ყურში მთელი ერის მოღაღადე ხმა მოასმენინე და მეორე ყურში პრეზიდენტის გამოსვლის სიტყვები და მერე ნახე ნუგზარმა რა მაგარი ინფორმაციები ამოყაროს. იმდენ კომპრომატს მოაგროვებთ ნინო ბურჯანაძეზე, იმდენს რომ თვითონაც ვერ გაიგებთ რომელი მუხლი დაარბიოთ მისი მიტინგი. მოკლედ, ვანო, ჩემო ტკბილო და ჩემო შაქარო, გაუფრთხილდი თავს. ნუ მოუსმენ ბევრს. ადრე დაწექი და ადრე ადექი ხოლმე. ხანდახან საღამოობით ფეხითაც ისე ერნე, თორემ ძალიან დაღლილი და მოტეხილი მეჩვენები რა. ხუ იცი რომ შენზე ძალიან და ხალხო, მობილური ტელეფონი სიცოცხლისთვის საშიშია და მით უფრო თუ ტელეფონში ილანძღებით. ხო და ნუ საუბრობთ მობილური, თორემ ხომ ხედავთ, რას დაემსგავსა ჩვენი მინისტრი. ნუ კაი ჯანდაბას ისაუბრეთ, მაგრამ ნუ იგინებით მაინც კერძ. გუშინ არაჩვეულებრივი დღე იყო, ჩემო მეგობრებო. ხუმრობა ხომ არ არის, ახლა ქართული ტელევიზიის ფლაგმანმა ტელეკომპანია რუსთავი ორმა მორიგი დაბადების დღეზე იმა. დღეს რუსთავი ორის დაბადების დღეა. ჩვენი ტელეკომპანია 17 წლის გახდა. 1994 წელს რუსთავი ორის ისტორია ქალაქ რუსთავში დაიწყო. რამდენიმე წელიწადში მას შემდეგ, რაც კომპანიამ გადალახა მაშინდელი ხელისუფლების მიერ ხელოვნურად შექმნილი პრობლემები, რუსთავი ორი ქართული მედია ბაზრის ლიდერად ჩამოყალიბდა. ჩვენი ტელეკომპანია ყოველთვის აქტიურად მონაწილეობდა ყველა იმ მოვლენის გავშუქებაში, რომელიც გავლენას ახდენდა არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიოს მომავალზეც. სულით და გულით ვულოცავ რუსთავი ორის თანამშრომლებს დაბადების დღეს. გაიზარდეთ და გაიხარეთ თქვენს მისტიურ მფლობელებში. სხვათაშორის რუსთავი ორის ისტორია ძალიან გავს ძველი ქართველი თავადის ისტორიას. დიახ, ახლა დაბადებული წარჩინებული ტელევიზია დაბადებისთანავე გააძიძავეს და სადღაც 12-13 წლამდე უბრალო ქართულ გლეხობასთან ერთად იზრდებოდა. მათთან ერთად ქუჩაში ფეხშიშველი დატანტალებდა და საკუთარი ოფლი და შრომით შოულობდა რეიტინგს და საჩო საბადებელს. მაგრამ ერთხელაც აულაბრის სასახლიდან ვიღაც წარჩინებული კაცი მოვიდა და რუსთავი ორს თავისი წარჩინებული წარმომავლობის ამბავი მოახსენა. დაავლო ხელი და ქალაქის განაპირას სრა სტუდიაში გადაასახლა. თან უთხრა, შენ ამიერიდან წარჩინებული ტელევიზია ხარ და უბრალო ხალხთან ურთიერთობა აღარ გეკადრებაო. იმანაც შეიფერა. გასუქდა, გათქვირდა, ჩაპუტკუნდა და ახლა ფაქტიურად ისევე გამოიყურება, როგორც ერთდროს თავადი ლუარსაბ თათკარიძე გამოიყურებო. ზის ახლა და თავის დარაჯან პროდიუსერს იმაზე ედავება, ბათუმის შადრევანი უფრო ლამაზია თუ თბილისის. და ზუსტად ლუარსაბივით გაიძახის. მე თუ დემოკრატია და მფლობელის ვინაობა არ ვიცი და კაცი აღარ ვარ და პური ვეღარ მიჭამიაო? ხო და მიდი რუსთავიორ. მიდი, ჭამე. ოღონდ ცოტა ზომიერად. ხომ გახსოვს ლუარსაბით ზედმეტმა ლუკმამ და აღჭე. ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ პოლიტიკური მოვლენები დუხს და არცხრებ. შესაბამისად არცხრებიან პოლიტიკოსებიც და ერთმანეთზე უკეთეს აზრებს გამოთქვან. მაშასე მოუსმინეთ მათ გამონათქვამებს. ჩვენს რუბრიკაში იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები. მეხუთე ადგილი. მეხუთე ადგილი დაიკავა ბიზნეს კურიერის აგროკორესპონდენტმა, რომელმაც პირდაპირ ეთერით შემოგთავაზა საკვებში ხორცის ალტერნატივა. ხორცი გაძვირდა და როგორც ვიცით ლობიო არის გარკვეულ უწილად ალტერნატივა ხორცის. მეოთხე ადგილი. ეს ადგილი წილად ხვდა ტელეკომპანია იმედის სამყანს ნოდარ მელაძეს. მან დაიჯერა განათლების სამინისტროს მესვეურთა ნათქვამი და ისე გაიმეორა, რომ ერთი წამითაც არ დაფიქრებულა რას ამბობს. მაიამი მრშულთან ერთად გამოცდების მიმდინარეობას მონიტორინგს უცხოელი სპეციალისტებიც უწევდნენ. მათი განცხადებით, კატის სისტემამ გამართლა და თუ სხვა ქვეყნებში ტესტირების პროცესის გამართვას 7 წელი დაშორდა, საქართველოს მას ერთ წელში მოახდინა. მესამე ადგილი. შემდეგი პოზიცია დაიკავა Georgian Water and Power-ის წარმომადგენელმა. იგი იმდენად თავდაჯერებული იყო თავის განცხადებაში, რომ ეჭვმაქვს მაგას სანტა კლაუსის არსებობაც ჯერა. თბილისის მოსახლეობის ინდივიდუალური გამრიცხველიანება დაიწყეთ. ეს თითოეული ოჯახის ბიუჯეტზე დადებითად აისახება. შეიძლება ითქვას, რომ მოსახლეობა ამიერიდან წყლის განახევრებულ გადასახადს გადაიხდის. მეორე ადგილი. მეორე ადგილი წილად ხვდა რუსთავი ორის კორესპონდენტს, რომელმაც ჯო ბაიდენის მიერ ამერიკიდან ფართო დახუჭული თვალებით დანახულ საქართველოზე ინფორმაცია მოგვაწოდა.
Amerikis vicepresident van kida vertal gamu khatam kharda chara sakartvelos politikuri kursisadmi da ganmarta rom sakartvelo aris misabadzi kveqana regionshi. Pirveli adgili. Პირველი საპატიო ადგილი დაიკავა თავარი პროკურორის მოადგილემ. მან თავი ისახელა ზეპირ სიტყვიერებაში და უშეცდომოდ გაიმეორა ნაციონალური მოძრაობის ლიდერთა ტოპ ფრაზა. ჩვენ მათ გავასნობთ იმ იმდინარე და უკვე მიღწეულ რეფორმებს და წარმატებებს, რომელიც ჩვენ ნამდვილად პირველ ადგილზე გვაყენებს სოფლიოში. ეს გახლავთ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, ეს გახლავთ ზოგადად სისხლის სამართლის რეფორმა, ეს გახლავთ ჩვენი მოქალაქეებისათვის უსაფრთხო გარემოს შექმნა. Ეს გახლავთ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. Ნუ მიიღებ სხვა აბებს.